საზოგადოებრივი რადიო და არასამთავრობო ორგანიზაცია Voice from Georgia წარმოგიდგენთ გადაცემას ერთად ევროპისაგან. ერთად ევროპისაგან. მოგესალმებით, ტრადიციულად ორშაბათია დღეს და გადაცემა ერთად ევროპისაკენ. მიმყავს მე ირაკლი დაბლიაშვილს. ფრიად უჩვეულო თემა გვაქვს შერჩეული დღეს თქვენთვის, მსმენელებისთვის. ჩვენ ცხადია შეგვეძლო გვესაუბრა, ვთქვათ, 20 იანვრის პრეზიდენტ ტრამპის ინაუგურაციაზე და იმ თემაზე, რომელიც ამ მნიშვნელოვან მოვლენასთან არის კავშირში, მის გავლენაზე საქართველოსთან და საქართველოსთან. შეგვიძლია გვესაუბრა სხვა თემებზე, მაგალითად იმაზე, რომ დავოსში არის ეკონომიკური მნიშვნელოვანი ფორუმი, ან გუამის მომავალი ცხდომა, ჩანიშნული თუ არ ცნები უკრაინაში. მაგრამ ჩვენ ერთგვარად კულტურული თემა, სხვამგვარი თემა შევარჩიეთ, რომელიც ბუნებრივ კავშირშია საქართველოს ევრო და ევროატლანტიკურ ინტეგრაციასთან. და ჩვენ მეწარმოგიდგენთ ორ სტუმარს, ეს არის ქალბატონი ნინო ხოსროშვილი და ქალბატონი ქეთი მამულაშვილი. ეს ორი ქალბატონი არის სათავეებთან იმ პროექტისა, რომელიც დაიწყო რამდენიმე ხნის წინ, არმიდა შემეშალოს თუ არ ვცდები, სექტემბერში, და რეგიონებში ჟურნალისტებისათვის ინგლისური ენის სწავლებას გულისხმობს. აღმოჩნდა, რომ ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა და ჩვენი ჟურნალისტები, რომლებიც მეტწილად იყენებენ, თქვა, რუსულ წყაროებს, მათ შორის რეგიონებში და არა მხოლოდ არამედ დედაქალაქშიც, ვერ ეყრდნობიან გარკვეულ შემთხვევებში ინგლისურენოვან, შესაბამისად უფრო კვალიფიციურ, უფრო რესპექტაბელურ და უფრო სანდო წყაროებს. აი, ორგანიზაციამ, რომელსაც ჩემი სტუმრები ხელმძღვანელობენ, Lingua Laboratoriumma, ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს შესაბამისად ხელისუფლების თაოსნობით თუ მხარდაჭერით დაიწყო ეს პროექტი და არ მინდა შემეშალოს, ქალბატონ ნინო, თუ არ ვცდები, ქვეყნის 6 რეგიონის 8 ქალაქში. კი, ნამდვილად ასე არის. თქვენ დაიწყეთ ეს პროექტი. როგორი, რამდენია თქვენი მომხმარებელი, რამდენი სტუდენტია, ჟურნალისტები, ჩემი კოლეგები, რომლებიც ესწრებიან ამ ლექციებს და რა საფეხურზე იყვნენ ისინი, ამაზე თუ შეიძლება ორი ციტატა. მადლობთ, ირაკლი, მოგესალმებით. კონტინგენტი არის საკმაოდ ფართო, ყავს 100-ზე მეტი მსმენელი, ჟურნალისტები 8 ქალაქში, სხვადასხვა მედია საშუალებებიდან. და რამდენად საინტერესო, როგორი რადონეზე იყვნენ ისინი ინგლისური ენის ცოდნის თვალსაზრისით? დონე არის სხვადასხვა, მოგახსენებთ, აქ არის დამწყები, არის საშუალო დონის, არის საშუალოზე ოდნავ მაღალი, ანუ აბსოლუტურად სხვადასხვა, მაგრამ უმრავლესობა არის მაინც დაწყებით საფეხურზე. მე ჩემთვის ხელთ არსებული ინფორმაციით, აქამდეც და ცხადები არ ვაკრინებს სხვა ორგანიზაციების როლს, ამგვარი ტრენინგები, ამგვარი პროგრამები ტარდებოდა, მიმდინარეობდა. თქვენ ეგრე მაგის პასუხია, თქვენი პროექტი რა პერიოდის განმავლობაში გაგრძელდება? ჩვენი პროექტი მოიცავს 20 თვეს, აქედან 18 თვე ეთმობა სწავლებას. 18 თვე იყოფა 4 სემესტრად, 4-4 თვიანი სემესტრია თითოეული, შემდეგ ეტაპზე, თითოეულ შემდეგ ეტაპზე გადაყავს მსმენელი. ანუ საერთო ჯამში პროექტის დასრულებისთვის მსმენელი, რომელმაც დაიწყო დაუშვათ საწყისი საფეხურიდან, ორი დონით, ორი ენობრივი დონით იმაღლებს ცოდნას. კეთი, ამგვარი კითხვა მაქვს თქვენთან. ხდება თუ არა პროექტის მიმდინარეობის ფარგლებში მონიტორინგი? როგორ ხდება ეს მონიტორინგი, რა მეთოდოლოგიით ხდება მონიტორინგი და როგორ ამოწმებთ, მაპატიეთ, ამგვარი პირდაპირი კითხვისთვის, არამხოლოდ მსმენელებს, არამედ საკუთარ თავსაც, რამდენად კარგად მოახერხეთ თქვენ, თქვათ, ეტაპიდან ეტაპზე გადასვლა? მონიტორინგი შემიძლია ვთქვა, რომ ამ პროექტის ძირითადი ნაწილია, იმდენად რამდენადაც პროექტი ძალიან დინამიურად მიმდინარეობს და დასაწყისიდანვე ჯერ ერთი თვე, აი ერთი თვის თავზე ჩვენ შევქმნით Facebook ჯგუფი, სადაც ყველა მასწავლებელი მონაწილეობს და ესენი ყოველდღიურად, თითქმის ყოველდღიურად, და მინდა ძალიან დიდი სიხარულით აღვნიშნო, რომ ეს მასწავლებლები სრულიად დიდი ენთუზიაზმით არიან ახსავსენი და ყოველ კვირას აქვეყნებენ თავიანთ მიღწევებს, თუნდაც წარუმატებელ შემთხვევებს, აი რაღაცა ისინი აქვს. ამ პრინციპში დამეთანხმეთ თქვენს, რომ ჩვენ პრინციპში
ცხადია მე ვადასტურებ თქვენ და იმ პატივისცემას და არ შემოქვს თქვენს კომპეტენციაში ან თქვენი პედაგოგების კომპეტენციაში ეჩვი, მაგრამ ეს ყველაფერი მაინც დინამიკაა, ეს ყველაფერი არის ის რასაც უშუალოდ შეხედისას. აი ამას ვაკვირდებით, ამ ყველაფერს არის დინამიკაში სხვადასხვანაირი მეთოდებით, ესე გარდა იმისა რომ ისინი ჩვენ უშუალოდ გვაწვდიან ინფორმაციას Facebook-ზე, რას მიაღწიეს, როგორი გაკვეთილი ჩაუტარდა, თუ რამე შემთხვევა მოხდა საინტერესო, ძალიან საინტერესო მასალებს აქვეყნებენ და ასე ვთქვათ უზიარებენ ერთმანეთს. ფართო მსმენელის შესაძლოა, მოდის ვიხდი გაწყვეტილებს, შესაძლოა არ იყოს საინტერესო პროგრამა, სილაბუსი თქვათ ესე, რაზე არის დაფუძნებული, თუმცა მეორე მხრივ შეიძლება ჩვენავე მსმენელში აღმოჩნდნენ ადამიანები, რომლებიც ასევე მონიტორინგს გვიწევენ, ახლა ჩვენ დაინტერესებთ რაზე დაყრდობით, რა პროგრამაზე დაყრდობით ხდება სწავლება აი ამ ასეულისთვის, ხო, ადამიანებისთვის, რომლებიც რეგიონში ცხოვრობენ და რეგიონის მასშტაბით ავრცელებენ ინფორმაციას. მე საუბრის დასაწყისში ქეთი მოდის ვიხრი შევნიშნე, რომ ჩემთვის პირადად, ისევე როგორც მსმენელთა დიდი ნაწილისთვის ალბათ, პრინციპულად მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ვეყრდნობოდეთ ინგლისურენოვან წყაროებს, ინგლისურენოვან შესაბამისად უფრო კვალიფიციურ წყაროებს. ძალიან უტრირებულად რო ვთქვა, ჩვენ ვეყრდნობოდეთ CNN-ს და არ ვეყრდნობოდეთ ORT-ს. ეს ამას კულტურული რევოლუციაც შეიძლება უწოდო, ესე ოდნავ ჰიპერბოლიზირებულად რო წარმოვადგინოთ. თქვენ რას ეყრდნობით CNN-ზე არ გეკითხებით, რა პროგრამაა, რა სილაბუსია საფუძველი თქვენი პროგრამის? ეს ზოგად ინგლისურთან ერთად, რომელიც დასაწყის ეტაპზე სხვას ვერაფერს ვერ მიაწოდებ მსმენელს, განსაკუთრებით და თუნდაც ელემენტარულ საფეხურზე, გვანგასთან ერთად ჩვენმა გუნდმა შეადგინა მშვენიერი მედია, ასე ვთქვათ, პაკი, რასაც შედის მედია მასალები და შეგადაშიქ, ესე იგი რაღაც გარკვეული სიხშირით მათ მიეწოდებათ ასევე მედია მასალები, სადაც შეისწავლიან ლექსიკას, სპეციალურ უნარებს, ინტერვიუ როგორ ჩაატარონ, როგორ დაწერონ სტატია, როგორ დაწერონ სათაურები და ნუ აი ესეთ ელემენტარულ დონეზე, რაც მათ აუცილებლად გამოადგებათ თვითონ თავიანთი მოღვაწეობისას და ასევე სხვა სხვა წყობა. მე დამავიწყდა საუბრის სასაწყისში მსმენელისთვის, მე თქვა რომ 2:42:91 არის ჩვენი ნომერი, თუმცა ჩემი ანონსის გარეშეც ერთ-ერთ მასმენელმა შანსი აქტიურა და მოგესალმებით, რადიო მსმენელი ყავს ხაზზე, ვფიქრობ თქვენი კითხვა იქნება საინტერესო ჩვენი სტუმრებისთვის. ეგეთ 50 წელი ვასწავლიდი ენას უნივერსიტეტში. ეს მაძლევს უფლებას ჩემი პატარა შენიშვნა მოგახსენოთ. ძალით. ეგეთ როცა ენას სწავლობენ, იმ ენის პატივისცემაც უნდა ისწავლონ. ძალიან როგორ ვთქვა, შემაშფოთებლად და უპატივცემულობად მიმაჩნია, როცა უცხოენის რაღაცა სიტყვას არასწორად გამოთქვამენ. მე ვიშმეშნება ხოლმე ქალბატონო, მე ვიცი რომ ჩემს მიმართ არის ეს საკვირი. არა. იმაში ხატრულ ლიტერატურაში შევხვდი და რადიოში, ტელევიზიაში. აი თქვა პრინტემპსში საშობაო გაყიდვა დაიწყო. პრინტემპსი კი არ არის, ეს არის პრენტან. მაღაზიების ქსელი პარიზში ლუვრის უკან, რომლის სახელიც უნდა სწორად გამოითქვას. ანარადა Garnier Color Naturals. ეს არის ფრანგული სახელი Garnier Couleur Naturel, რომელიც უნდა გამოითქვას იმ ენაზე, თუ კი იმ სახელს ინარჩუნებს სწორად. ან და Café Jardini. Jardini კი არა, არის Café Jardin. ან ბულანჟერეია, ეს კი ლამაზი სიტყვა გამოიგონეს, მაგრამ არ არის სწორი და არ შეიძლება ალბათ ასე. უღმესი მადლობა თქვენი შენიშვნისთვის, შენიშვნისთვის უფრო სწორად, რომელიც ჩვენ ნაკლებად გვეხება, თუმცა საინტერესო მოსაზრება უდავთ იყო, მე არ გთხოვთ ბუნებრივია ჩვენი სვირფასი მსმენელის მოსაზრებასთან დაკავშირებით, საფუძვლიან მოსაზრებასთან დაკავშირებით კომენტარს გავაგრძელოთ ნინო იმ საკითხზე საუბარი, რაც სწავლებას ეხება. მოსწავლეები, მსმენელები, რომლებიც არიან 6 რეგიონის 8 ქალაქში. ისინი რამდენად დახვნენ ესე ვისაუბროთ იმ პროგრამას, რომელიც თქვენ შესთავაზეთ, კეთი მაგრიშთა რომ თქვენ ჟურნალისტის რაღაც საფუძვლებს თქო ესე ვიტყვი, მაგრამ მაგალითების თვალს ვუთხრით და სასწავლეთ მათ.
ესე იგი, დავიწყოთ იმით, რომ საწყის ეტაპზე, სანამ ჩვენ დავიწყებდით უშუალოდ ამ პროგრამის განხორციელებას, სპეციალური კითხვარები შევადგინეთ, დავაგზავნეთ რეგიონებში და დაახლოებით უკვე ვიცოდით, რა დონის დაინტერესება იყო თითოეულ ქალაქში. დღესდღეობით ჩვენ ისე ვაგრძელებთ აი ესეთი რეგულარული გამოკითხვების ჩატარებას, რომ უბრალოდ დავწმუნდეთ იმაში, რომ არის მოტივაცია, არ იკარგება მოტივაცია. არ იკარგება მოტივაცია. არა, ნამდვილად. პროგრამების ნაწილში მე გეტყვით იმ ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, მაინც და მაინც სწავლებას არ ეხება ეს. თავიდან თითქოს ვიწყებთ ხოლმე რაღაც გარკვეული ენთუზიაზმით აღდგინებულები. მაგრამ თოთა განმავლობაში მსმენელთა რაოდენობა სხვა პროგრამებში ხასუსავ, თითქოს მცირდება, თითქოს კი ნამდვილად მცირდება. ეს შესაძლოა არის ტრენერების ბრალიც, მე არ ვუ აბსოლუტურად გეთანხმებით, კი. ეს არის აბსოლუტურად დამოკიდებული მასწავლებელზე, რამდენად ინარჩუნებს ის ჯგუფის ინტერესს და რამდენად ყავს სულ ფორმაში და სულ დაინტერესებული. აი, მინდა დავამატო, რომ დღესაც კი შემოდის ზარები და არის დაინტერესება ჩართვისა. რაღაცა რეგიონებში ამ პროექტში ჩართვა. უბრალოდ შე შემთხვევაში გვიწევს უარის თქმა იმის გამო, რომ არის გადავსებული ჯგუფები. მაგრამ შეზღუდული რაოდენობით არის თვითონ მაინც თვითონ ჯგუფში. კი ბატონო, კი, ეს მეთოდი ითვალისწინებს მაქსიმუმ 12 ადამიანს ჯგუფში და ეს არის ეფექტურობისთვის მნიშვნელოვანი. და აი ამაზე მეც უბრალოდ ვეღარ უზრუნველყოფთ მეტ ამაზე მეტ მსმენელს, კი. მე არაფერს როგორ ხო, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ეს პროექტი გაგრძელდება და თქვენი დონორები ან სხვა დონორები გაითვალისწინებენ ამგვარ გამოცდილებიდან გამომდინარეც. კარგით, სხვა კითხვა მაქვს კეთი თქვენთან. მოდი ერთის პროგრამაზეც ვისაუბროთ ცხადია, მაგრამ უნდა გავაფართოვოთ საზღვრები. საუბრის დასასრულში მე აღვნიშნე, რომ ამას კულტურული რევოლუციის ეფექტი შეიძლება ჰქონდეს, ან ესე შეიძლება. ფაქტია, რომ ჩვენ ჩემი კოლეგების დიდი ნაწილი სამწუხაროდ ვერ ფლობს ინგლისურ ენას. ეს არის ობიექტური რეალობა. ხოსხოში იმასაკის წარმომადგენლები, თაობის წარმომადგენლები, რომლებსაც სამასად მე წარმოვა, შეიძლება ჩემზე ახალგაზრდები. შეიძლება თუ რა ითქვას, რომ ეს პროგრამა ერთ-ერთი გარდამტეხი იქნება ყოველ შემთხვევაში 6 რეგიონის 8 ქალაქისთვის, 6 რეგიონის 8 ქალაქის 100 მსმენელისთვის. და ისინი გარკვეული საფეხურის გაუმჯობესების შემდეგ ესე ხალხურად რო იყვნენ ხოლმე საყელპურო ინგლისური სულ მინიმუმ ეცოდინებოდ. იგულისხმება, ეს პროექტი სწორედ ამას გულისხმობს, რომ ეს ასე უნდა მოხდეს და ჩვენ დიდი იმედი რას შეძლებენ ისინი, მაგალითად წეძლებენ თუ არა თავისუფლად წაკითხვას ინგლისურაზე. ეცით როგორ არის ხოლმე მნიშვნელოვანი ბეჭდვითი მედია საშუალების რომელიმე სტატიისა ან გაგებას, თქვა CNN-ი, არის პრობლემა საკითხი ესეთ გასჩელება, რომ ფუსმენთ რაღაცას და სულაც არ გესმის, რას ამბობს პრეზიდენტობის კანდიდატი დონალდ ტრამპი, როგორც ეს ხსენები ხო, აგეს ეგ ინაუგურაცია პროცესში. გაიგებენ თუ არა ისინი ტრამპის, გაიგებდნენ თუ არა, ცოტა ადრე რომ დაწყებულიყო ეს პროექტი. სულ ადრე რომ დაწყებულიყო და ბოლომდე მისული ყო, შეიძლება რაღაც ჯგუფებს, რომლებმაც შედარებით ფლად საწყისი საფეხურიდან არ დაიწყეს და დაიწყეს შუა საფეხურიდან, ისინი კიდევ ორი საფეხური წინ თუ წავიდოდნენ, რა თქმა უნდა, შეიძლება ხომ თავიდან ბოლომდე ვერა, მაგრამ მათი აღქმის უნარი იქნებოდა ბევრად უკეთესი, ვიდრე პროექტის დასაწყისი. თუმცა თუნდაც სტარტერი, რომელიც აი ამ პროექტს დაიწყებს, კი ბატონო, დამწყები და მიიყვანს ბოლომდე, ანუ 18 თვის განმავლობაში დაესწრება, ის რეალურად ახდენს print immediate, ანუ საშუალოზე ოდნავ ქვედა საფეხურზე ინგლისურის დახვეწას. ეს იმას გულისხმობს, რომ მან უნდა შეძლოს აზრის გამოტანაც, თუნდაც ტრამპის მოხსენებიდან, ისევე როგორც თვით გამოხატვა, ანუ კომუნიკაცია. ესეთი ამ ასეულში ესე ვილაპარაკოთ, უმრავლესობა როგორც აღნიშნეთ არის, უმრავლესობა არის საწყის საფეხურზე, კი ბატონო. მოდი სხვა გვარად შევხედოთ ამას, ნინო, ამ საკითხს. როგორ ფიქრობთ, ეს რეგიონი, ეს ინგლისურის არცოდნა, თქვენ უშუალო შეხებაც ჰქონდათ ამ უშუალო თქვენს და თქვენს მიერ თქვენს მასწავლებლებსაც და მათ ყოველდღიური შეხება აქვთ, ხშირი შეხება აქვთ მათთან. ეს რეგიონს ამყოფებს თუ არა ერთგვარი ინფორმაციულ ვაკუუმებში, თქვენ შეშემდეგ თქვა, მაგრამ ერთგვარი ინფორმაციული დაკადების სიმწირეში. შესაძლოა ესეც თქვა, თუმცა რამდენად აღიქვამდნენ თვითონ ეს ჟურნალისტები აი ამ სიმწირეს, ეს საკითხია.
ისინი მეტად ეყნობოდნენ დაუშვათ რუსულ წყაროებს. ეხლა აი ეს პროგრამა გულისხმობს იმას, რომ მათ მივცეთ სტიმული, რომ უფრო დასავლურ წყაროებზე გააკეთოთ. ვუდი დავასახელოთ ეს რეგიონები კონკრეტულად სადა ხართ. კი ბატონო, დავიწყოთ გარდაბანი მარნეული, უახლოესი, შემდეგ. ეს კარგია, უკაცრავად ჩაგეკითხებით, იმიტომ რომ ბუნებრივია სხვა ხუთ რეგიონს თქვენ დაასახელებთ, გარდაბანი მარნეული, განსაკუთრებით მარნეული. როგორც მე ჩავხვდი, მივხვდი ეთნიკური მცირესობების წარმომადგენლებთანაც მუშაობ. კი ბატონო, კი. მათი პირველი ენა, მშობლიური ენა არის რუსული. რუსულად მეტყოლებენ აზერბაიჯანელები ამ შემთხვევაში და ამ შემთხვევაში პედაგოგი არის მზად იმისთვის, რომ გაკვეთილზე მხოლოდ ინგლისური ენა არის გამოყენ. ანუ ყველა მსმენელი, ქართველი, რუსი, აზერბაიჯანელი არის ერთნაირ მდგომარეობაში. და მხოლოდ ინგლისურად საუბრობენ. თქვენმა პედაგოგებმა პირდაპირ ინგლისურით დაიწყეს. მე რომ მითხრეს თავის ჩემმა პედაგოგმა, რომ ბონკის წიგნი მომაჩეჩა ხელში, აი ესე. იცით რა, ეს პროგრამა უნდა განსხვავდება ბონკის პროგრამისგან, მაგრამ ინგლისურად ხდება კომუნიკაცია ყველასთვის. კეთილი, შემდეგი რეგიონი. და ესე დაწყებით პირველად კონკრეტულად გავიეროთ თუ რამე კითხვამდე. კი ბატონო, გორი არის შედარებით უფრო დიდი რეგიონი, აქ ორი ჯგუფია და ორი საფეხურებრივი დონე. ორი ენობრივი დონე უკაცრავად. გორი საინტერესო იქნება იმ თვალსაზრისითაც, რომ ეს მაინც ახალი კონფლიქტის ადმინისტრაციული საზღვრის მიმდებარე ტერიტორია. თუ იქ ჩვენ ეთნიკური უმცირესობებზე გამოიყენეთ ყურადღება, აქ ამ კუთხით შეიძლება იყოს საინტერესო. არა, სხვათაშორის აქ მხოლოდ ქართველები არიან მსმენელები. კი ბატონო. ძალიან დიდი ჩართულობა, რამდენიმე მედია საშუალება ესწრება კურსს და მონაწილეობენ ამ პროექტში და სხვათაშორის ძალიან კარგი შედეგი. შიდა ქართლში გულისხმობთ? შიდა ქართლში, კი ბატონო, და შედეგიც არის ძალიან კარგი, ძალიან აქტიურები არიან, როგორც სვენელი, ასევე პედაგოგი. ერთი სული აქ ბლოგები დაწერონო კი ამას ყველოდებიან ჩვენ მონიტორინგის დროს, როდესაც ხვდებით და ვესაუბრებით ყოველთვის გორში ძალიან დიდი დაინტერესება და აი სექტემბრიდან მოყოლებული უკვე სამჯერ გააშუქეს პროექტი ტელევიზიითაც და რადიოთიც. ადგილობრივმა ტელევიზიამ, როგორც მივხვდებით, რეალითმა დიამ სხვათაშორის. კი, კეთილი, შემდეგი რეგიონი. შემდეგი არის ახალციხე, ახალქალაქი. იქაც ჩვენ მარნეულის მსგავს საკითხს ვეხებით ალბათ ეთნიკური უმცირესობის. კი, ნამდვილად ახალქალაქში, ესეა. ახალქალაქში სხვათაშორის რაოდენ გასაკვირი არ უნდა იყოს, გამოიკვეთა ორი ენობრივი საფეხური, აქ ყავს ჩვენ საშუალო საფეხურის მსმენელები, ძალიან საინტერესო იყო. აი საშუალოები რა დონეზე მიდიან, როცა დაამთავრებენ ამ 18 თუ 20 კურსებს? საშუალოები გახდებიან ძლიერი ინტმიდიეთ სტუდენტები, რაც ნიშნავს იმას, რომ მათ თავისუფლად შეუძლიათ კომუნიკაცია. კეთილი, ახალქალაქი და ახალციხე, აქ ორი ჯგუფია გამოკვეთილი? ახალქალაქში ორი ჯგუფი ყავს და ახალციხეში ერთი. ანუ ამ რეგიონში სულ არის სამი ჯგუფი. შესანიშნავია, კი ბატონო. გადავიდეთ შემდეგ ზუგდიდზე. სამეგრელოზე. სამეგრელო. ზუგდიდშიც ორი ჯგუფია, მათთან მუშაობს ძალიან კარგი ეს პედაგოგი. მე რომ კონდეს სურვილი, თქვენ ამაზე კი ისაუბრეთ ორიოდე ზუთის წინ, სამიოდე ზუთის წინ, მაგრამ მაინც და ამ რადიოეთერის საშუალებით გავიგო, რომ თქვენ ამგვარი პროგრამა თურმე დაგიწყიათ სექტემბრის თვეში. ეხლა ვერ შემოუერთდები? შემოუერთდებით, შეძლებთ შემოუერთებას. უბრალოდ უნდა დაველოდოთ თებერვლის ბოლოს, როდესაც ჯგუფები დახურავენ პირველ ეტაპს და გადავლენ შემდეგ ეტაპზე. შეფასების რა კრიტერიუმების მიხედვით დაახურინებთ თქვენ ცალკეულ მსმენელებს ამ პირველ ეტაპს, პირველ ან მეორე? გარდა იმისა, რომ პედაგოგი აწარმოებს ყოველდღიურ დაკვირვებას პროგრესზე, წერენ პროგრეს ტესტებს სტუდენტები და ასევე ფინალური ტესტი ექნება. მე რომ თადარიგი დამეჭირა, ეხლა მანამდე ვიდრე ეთერ შემოვიდოდით, მე გამოგარწმებდი თქვენ რომელიმე სტუდენტის მსმენელის ტელეფონს, ეხლა შემიძლია გთხოვოთ და პირდაპირ ეთერშივე დავურეკავდი მას, მაგრამ არა უშავს ეს ჩემი შეცდომა. შემდეგში როცა მოგიწოთ თვეების შემდეგ, თქვათ რაღაც ერთი ეტაპის დასრულების შემდეგ, შეიძლება ამ მეთოდსაც მივმართოთ და კიდე შემდეგი რეგიონი. შემდეგი რეგიონი გურია, ოზურგეთშიც ასევე მიმდინარეობს, ხორციელდება ეს პროექტი. ის ძალიან საინტერესო საშუალებებია, მე ვიცნობ ბევრ მათგანს და მეგობრობ. იქ რამდენი ჯგუფია გამოკვეთილი? ერთი ჯგუფია, საწყის ეტაპზე არიან. და ბოლოს ბათუმი, ყველაზე დიდი რეგიონი, სადაც ხუთი ჯგუფი მუშაობს, სხვა და ყველა საფეხურები დონე ფაქტორებს გამოიყენებს. ჯგუფი აჯერის რეგიონში? ბათუმში? კი. ბათუმში არის ხუთი ჯგუფი და შესაბამისად დაგვჭირდა ორი პედაგოგი ამ რეგიონში. მაგალითად, რამდენი მსმენელია აჭარის რეგიონში? აჭარის რეგიონში არის 30-ზე ოდნავ მეტი მსმენელი.
დაახლოებით 6 კაციანი 7 კაციანი ჯგუფები ხო? და რომლებსაც რომელთა საფეხურები სხვადასხვა? საფეხურები არის სხვადასხვა, არის სტარტერი ანუ დამწყები, არის ელემენტარული საფეხური და არის საშუალო საფეხური. რა ამგვარი კითხვა მაქვს? მესმის რომ პროგრამით იმ თავითვე შესაძლოა არ იყოს გათვალისწინებული უშუალო დედაქალაქში ამ პროექტის განხორციელება, თუმცა თუ მენდობით გეტყვით რომ დედაქალაქში რომ მუშაობს იმ ჟურნალისტთა გარკვეულმა ნაწილმა სულაც არის ის ინგლისური ენა იმ დონეზე, რა დონეზეც თქვენ პირადად ისურვებდით, რომ მათ ინგლისური სწოდოდათ. რატომ არ შეიძლება, ვთქვათ, ხომ არ გიფიქრიათ ამ პროექტის უკაცრავად ინგლისური სიტყვისთვის მსმენელთან აპგრეიდზე და უკვე დედაქალაქიდანაც ჯგუფის დამატებაზე კეთი? ვიცი, სამწუხაროდ ეს ჩვენზე ალბათ არ არის დამოკიდებული. ეს დონორზეა დამოკიდებული რამდენად ხალხი საინტერესო იქნებოდა ალბათ დედაქალაქის თარგმნით. ნამდვილად საინტერესო იქნებოდა მითუმეტეს რომ ჩვენ პროგრამაში შევიტანეთ ძალიან საინტერესო მასალა, აი მედია მასალა, რომელიც ჩვენ შექმენით და რომელიც ემატება ამ ზოგად ინგლისურის კურს და ეს მე მგონი არ უნდა დაიკარგოს და უნდა ისარგებლოს ყველა ჟურნალისტი. ვარაუდობ, დამოკიდებულთ იმისა პროექტი გაგრძელდება თუ არა, რომ თქვენ ერთგვარ ბაზისაც შეიძლება გამოგადგეთ უკვე მომავალი საქმიანობისათვის უშუალოდ დედაქალაქში. აუცილებლად ეს პროგრამა გადის ეხლა პრინციპში გამოსაცდელ პერიოდს და მინდა გითხრათ, რომ აქამდე ძალიან დიდი პოზიტიური გამოხმაურება აქვს. ძალიან მოწონთ ჟურნალისტებს ეს სპეციალურად მათთვის შექმნილი და მორგებული მეთოდი. შეიძლება დავამატო ბათუმში მთხოვეს რომ ხომ არ შეიძლებაო რომ ჩვენ აი საერთოდ მოვრჩებითო ზაფხულშიო, ზაფხულის კურსიო ინტენსიური ორკვირიანი ან სამკვირიანი ჩაგვიტარდეს, აი ყოველდღე რო ვიაროთო. ნინო, ვისაუბროთ პედაგოგებსაც. რამდენადაც მე ხვდები 8-ზე მეტი პედაგოგია ჩართული, 9 პედაგოგია ჩართული. რა იძლეოდა ან იძლევა საფუძველს, რომ სწორედ ამ ადამიანებზე შეგეჩერებინათ ყურადღება და მათთვის მიგენდოთ ის თქვენი არმია მსმენელებისა? მაინც ესე ვიტყვი, ხოშ ასეული ესე ვილაპარაკოთ მსმენელებისა, რომლებიც დაინტერესებულნი არიან საკუთარი ცოდნის გაღრმავებითა და გაუმჯობესებით. კი, რა თქმა უნდა, საწყის ეტაპზევე დავიწყეთ პედაგოგების შერჩევა. ამაში ძალიან დაგვეხმარა ითაგი, რომელიც არის ინგლისურის მასწავლებლების ასოციაცია საქართველოში. მათ მოგვაწოდეს ჩვენ პოტენციური კანდიდატების სია, შემდეგ დაუკავშირდეთ ამ ადამიანებს, მივიღეთ მათგან რეზიუმეები, გავესაუბრეთ, Skype ჩართვები გქონდა, შევარჩიეთ ჩვენთვის სასურველი და ჩვენ სტანდარტებზე მომორგებული მასწავლებლები, მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს გამოცდილი ხალხია, ეს არ არის დამწყები პედაგოგები. ჩვენ შევიმუშავეთ ასევე ტრეინინგ პროგრამა გაცნობიტი, რომელიც ამ მასწავლებლებს კარგად დაანახებდა თუ რას მოითხოვს ეს სპეციალურად შერჩეული შედგენილი პროგრამა მათგან. როგორ მიაწოდონ ჟურნალისტებს ეფექტურად, ზოგადად როგორ იმუშაონ აი ამ კატეგორიასთან. რამდენი ხნის განმავლობაში ამ კვირაში რამდენი საათი გაქვთ? თითო ჯგუფთან ესე ვთქვათ. თითო ჯგუფს აქვს კვირაში 4 საათი. 2 საათი ესე 2 საათი. 2 საათიანი გაკვეთილი. 2 საათიანი გაკვეთილი. 2 საათიანი გაკვეთილი. და რამდენად ინტერაქტიული ეს ხაშვით ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ჩვენ ვქენ არ გულისხმობთ ნინო. მაგრამ ჩემ თაობას უკონდა ესეთი აღქმა იმის თაობაზე რომ პირადი საუბარი, ერთ-ერთზე კონტაქტი პედაგოგთან გაცილებით ეფექტურია ვიდრე ჯგუფური მუშაობა. მე უკვე როცა ჩემი შვილისთვის ინგლისური სწავლა გადავწყვიტე, სწავლება გადავწყვიტე, აღმოჩნდა რომ ეს სულაც არ არის. იქაც ეს 12 კაციანი თუ 5 კაციანი თუ 7 კაციანი ჯგუფები რამდენად ინტერაქტიულები არიან, რამდენად ჩართულია მეთოდოლოგიაში სწორედ ეს ინტერაქცია მათი. ინტერაქციას უზრუნველყოფს ჩვენს მიერ გამოყენებული საკომუნიკაციო მეთოდი. ეს არის მეთოდი, რომელიც ეფუძნება 4 უნარჩვევას. წერა, კითხვა. ეს მითხარით თუ რა საფუძნება? წერა, კითხვა, მოსმენა და მეტყველება. 4-ვეზე პარალელურად მუშაობა. 4-ვეზე პარალელურად ხდება მუშაობა. და მთელი იდეა მეთოდის არის ის, რომ ის რაც ისწავლა სტუდენტმა, იმ 2 საათშივე მოხდეს ამის პროდუცირება, ანუ შეძლოს გამოყენება რეალურ ცხოვრებაში. ასე რომ ძალიან ეფექტურია ეს საკომუნიკაციო მეთოდი. მუშაობენ წყვილებში, ჯგუფებში, რა თქმა უნდა, პედაგოგი არის სრულიად ჩართული ამ პროცესში, მაგრამ არის ფასილიტატორი. ძირითადი აქცენტი აქ არის სტუდენტზე.
Педагогების შერჩევა რა მეთოდით მოხდა? მე მგონი არ გიპასუხეთ ამ კითხვას. კი, რა თქმა უნდა, მივიღეთ მათგან რეზიუმეები, გავესაუბრეთ, გავითვალისწინეთ მათი გამოცდილება. ესენი მაინც როგორც მე ხვდები, ადგილობრივი კადრები არიან, რომლებიც მუშაობენ შესაძლოა პირობით რაღაც სკოლაში, თქვათ, ან იქ არსებულ უმაღლეს სასწავლებლებში, რომლებსაც შესაძლოა ჰქონდათ მსგავს ჯგუფებთან მუშაობის გამოცდილება. რამდენად კმაყოფილები ხართ აი ამ პედაგოგებით, რომლებიც და მიმდინარეობს თუ რა თქვენგან მუდმივი თვით მონიტორინგი ეს ლაპარაკობთ იმასთან დაკავშირებით, რომ საჭიროების შემთხვევაში არავის არ უსურებს ხარ დიამას, მაგრამ საჭიროების შემთხვევაში მოხდეს მათი ჩანაცვლება პედაგოგებს. იცით რა არის, ყველა პედაგოგი არის საკმაოდ გამოცდილი. უბრალოდ აქ არის საკითხი, რამდენად ისინი კარგად გაუძღვებიან აი ჩვენს მიერ დასახულ ამოცანას და აი ამ პროგრამის სწავლებას და იმისათვის, რომ არ დაგჭირდეს მათი ჩანაცვლება, ჩვენ ასეთი მუდმივი ტრეინინგ პროგრამა გვაქვს შემუშავებული მათთვის. საკმაოდ ვრცელი, რომელსაც ყოველი 4 თვის ბოლოს ვაკეთებთ. კეთილი, ყველაზე უფრო რთული რეგიონი მაინც ამგვარად გითხავთ, რომ თქვენო დაასახელა მე-6 რეგიონის 8 ქალაქი, ზოგ ქალაქები არ ჩამოუსახელებია, ნაწილი მათგანი ჩამოუსახელა, მაგრამ ამას არ აქვს პრინციპული მნიშვნელობა. ყველაზე უფრო რთული რეგიონი მაინც რომელი იყო თქვენი დაკვირვებით? სირთულეში რას? მე გულისხმობ ყველაზე უფრო რთულად შესარჩევი რეგიონი, აი მსმენელები, რომლებიც შესაძლოა ახლა ეს პრობლემები რთული, იმიტომ რომ მათი მენელები რთულად დაყვნენ ამ პროგრამას. არის თუ რა სხვაობები ამ თვალსაზრისით რეგიონებში, თუნდაც ესე მომთარგმნი ჩემს კითხვას. ვიცი, ზოგი პასუხოთ ერთი, მე სადაც ვიყავი მონიტორინგზე და ჩვენ ვაწარმოებთ, მინდოდა ძალიან მეთქვა ეს, რომ ჩვენ Skype-ითაც ვერთებით ამასთან. თანამედროვე ტექნოლოგიები. ხო და ვიყენებთ ამაზე, ძალიან ძალიან ის არის, იმიტომ რომ იქვე ვეუბნებით მასწავლებელს, რა იყო კარგი, რა იყო, რა რა იქნებოდა უკეთესი და ეს ძალიან დიდ სტიმულს ადგას ეს მასწავლებლებს მუდმივად ბრატყოფნაში არიან, რომ აი ვიღაცა ჩაერთვა, არ ვაძლევთ მოდუნების საშუალება და თვითონაც ძალიან კმაყოფილები არიან ამით. რთული რეგიონია, აი თუ შედეგების მიხედვით ვიმსჯელებთ, ალბათ მარნეული შეგვიძლია დავასახელოთ, ნუ რაღაც გარკვეული პრობლემები. აი ამ 6-ეულიდან ესე ვილაპარაკოთ, 6 რეგიონის 8 ქალაქიდან, რომელიმე ჯგუფი ცოდნის დონით ამ განვლილ 5-6 თვეში უკვე მოსწყდა რომელიმე სხვა ხუთეულის ხათაშორის აი დამწყები ჯგუფები, როგორ ვინც სადაც დამწყებ ჯგუფებში სადაც ვიყავით, დაახლოებით ერთნაირი პროგრესი აქვთ, აი ამ ეტაპისთვის რაც უნდა გქონდეთ, აი ისეთივე პროგრესი, ისეთი პროგრესი დავინახეთ. მე უფრო მაღალ ჯგუფებში, მაღალ საფეხურზე, რა თქმა უნდა. მინო, მე არ მინდა რომ კრიტიკით გამოირჩეთ ახლა თქვენ, მაგრამ მაინც ამგვარად გითხავთ, ხონიათ თუ არა რამე შეხება ადგილობრივ ხელისუფლებებთან იმ რეგიონებში, რომელშიც მუშაობთ ამ პროგრამის პარგლებში, და თუ ხონიათ კონია თუ რამე წინააღმდეგობა თუ პირიქითი თანამშრომლობისთვის მსაუბას გამოთქვამენ, რომელს მე არ მაქვს ინფორმაცია, ამიტომ არ არის წინასწარ მოფიქრებული კითხვა მსმენელს განუმართა. არა, ეს ხათაშორის გარდაბანში და მარნეულში გაკვეთილები მიმდინარეობს ადგილობრივი მუნიციპალიტეტის შენობაში. რაც იმას ნიშნავს, რომ მათ მზაობა გამოხატეს და დაუთმეს ფართი ჟურნალისტებს. სადაც ისინი მუშაობენ. შეუქმნეს ძალიან ესეთი კარგი გარემო ამისთვის. ჩვენ დაახლოებით 7 წუთი დაგვრჩა ეთერის დასასრულამდე. 2:40-91 არის ჩვენი ტელეფონის ნომერი. თქვენ შეგიძლიათ დაუკავშირდეთ და შესაბამისად კითხვა დაუსვათ ან თქვენი რეპლიკა წარმოთქვა ღია ეთერში. ნინო ხოსროშვილი ნიგვა ლაბორატორიუმიდან და ქეთი მამულაშვილი, როგორ დამავიწყდა ეს გვარიც, არიან ჩვენი სტუმრები. თემა არის, ფიქრობ, ძალიან საინტერესო, თუმცა ჩვენი გადაცემისთვის ფრიად უჩვეულო. თემა არის ინგლისური ენის სწავლების აუცილებლობა ჩემი კოლეგებისთვის, ჟურნალისტებისთვის და არახოლოდ მათთვის. უბრალოდ ეს ორგანიზაცია თაოსნობს იმას, რომ 6 რეგიონში, 6 რეგიონის 8 ქალაქში ინგლისური ენის ცოდნა აუმაღლოს ჩემს კოლეგებს რეგიონებში. ეს რეგიონებია, მე ჩამოვასახელებ, ნინო არ მიცხენ თქვენ, ეს რეგიონებია შიდა ქართლი, გორი კონკრეტულად, ეს რეგიონია ქვემო ქართლი, კონკრეტულად მარნეული და გარდაბანი,
ეს რეგიონია სამეგრელო ზუგდიდი, ეს რეგიონია გურია და ეს რეგიონია აჭარა, რომელშიც ყველაზე მეტი მსმენელი გვაქვს. რაღაცა სამხრეთი და ახალციხე, ხო? უი, მე დავამსხვრა სამცხე-ჯავახეთი, დიახ, სამცხე-ჯავახეთი, ახალციხე და ახალქალაქი, რომელშიც სამი ჯგუფი. ნინო, შემდეგ კითხვა, მე კეთის პრინციპში ვკითხე, რამდენად მნიშვნელოვანია ეს თქვენი აღქმით კულტურული თვალსაზრისით, იმიტომ რომ მე მესე მგონია რომ მათ შორის იმის გამოც რომ ბევრი ტურისტი თქვათ, სულ უფრო მეტი ტურისტი მოძრაობს ამ რეგიონებში, ხსენებულ დასახელებულ რეგიონებში. და კომუნიკაცია მათთან მაღალი ალბათობით აუცილებელია სწორედ ინგლისურ ან საერთაშორისო ენაზე თქო ესე ლაბორატორ. ამ ადამიანებმა შეიძლება შეიძინონ ის თვისება, რომელიც აქამდე არ ქონდათ. ის ცოდნა, რომელიც აქამდე არ ქონდათ და გაუადვილდათ უკვე კომუნიკაცია ამ თვალსაზრისითაც. ამას თუ ამზნას ვიხმარ, აცნობიერებენ თავად მსმენელები. რა თქმა უნდა, საწყის ეტაპზევე ისინი ფიქრობდნენ, რომ ინგლისური არის ძალიან მნიშვნელოვანი მათთვის. იყვნენ ძალიან მადლიერები ამერიკის საელჩოს, ამერიკის მთავრობის იმისთვის, რომ მიეცათ ეს შესაძლებლობა და თვლიან, რომ ინგლისური მათ ჭირდებათ არა მარტო ყოველდღიურ ცხოვრებაში, არამედ სამუშაო პროცესშიც. კეთი თქვენ სკოლაში ეს ეტაპები აბსოლუტურად მე მგონი თვლიან, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს პროექტი მათთვის და ძალიან დიდ შესაძლებლობას აძლევს. ეხლავე უკვე მე ბევრი მათგანისგან მსმენია, რომ სურთ გაგრძელება 18 თვის თავზე კიდევ მსგავსი შესაძლებლობის. ეხლა მე მესმის, რომ ჟურნალისტებისთვის იყო თავის დროზე გაკეთებული ეს პროგრამა ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო თქვენც ახლა და მე მანამდე ვახსენე. მაგრამ სხვა ჯგუფებთან როგორ მუშაობთ უშუალოდ თბილისში? მოდი ასე თქვენ ამჯერად უკვე თქვენ ორგანიზაციაზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ ის ბუნებრივი ვერ აფუძნებულია მანამდე სანამ ამ პროგრამას დაიწყებდით. აი ამგვარი ჯგუფები თუ გყავთ უშუალოდ ორგანიზაციაში, რომლებიც დედაქალაქში მუშაობენ. სხვათა შორის ის რომ აი ამ ენის ცენტრმა და ენის სკოლამ განახორციელა ეს პროექტი, ეს არის მე ვთვლი ერთი უპირატესობა, იმიტომ რომ როდესაც ორგანიზაცია ძალიან კარგად იცნობს სწავლის და სწავლების პროცესს, მას შეუძლია მეტად ეფექტური პროექტიც გააკეთოს და განახორციელოს. ანუ ყველა ნიუანსი იქნას გათვალისწინებული, რაც საჭიროა სასწავლო პროცესისთვის. პედაგოგის შერჩევა, მონიტორინგი, ხარისხის კონტროლი, პროგრესის კონტროლი და ასე შემდეგ. უი, მისამოე, აი გამახსენა, მეცვის რომ თქვენ რაღაც პროგრამა შემოშეებული გაქვთ, მაგრამ სახელმძღვანელოების თვალსაზრისით იყენებთ თუ არა ამას? უშუალოდ ამ ჯგუფებში? ამ ჯგუფებში კი, რა თქმა უნდა, ზოგადი ინგლისური არის საფუძველი და language leader-ი, ესეთი სახელმძღვანელოა თანამედროვე, რომელიც არის ბაზა და გარდა ამისა, როგორც უკვე ვახსენეთ, აქტიურად ვიყენებთ გარკვეული და წინასწარ განსაზღვრული ინტენსივობით მედია გაკვეთილებს. მედია გაკვეთილებს შემუშავებულს? შემუშავებულს ჩვენი სპეციალისტების მიერ. შესანიშნავია. ორგანიზაცია, თქვენ ორგანიზაციას მითხარით ორი უდესი, რომ ერთი კითხვა გქონდა მასთან დაკავშირებით. ჩვენი ორგანიზაცია? არო, კი, ძირითადად კიდე გამესმის, რომ ინგლისური ენის სწავლება, მესმის, რომ ეს პროგრამა არსებობს, მაგრამ პროგრამამდე არსებობდით თქვენ და ბუნებრივია მუშაობდით სხვა პროექტებზე ან სხვა პროგრამებზე, რას ამგვარი ჯგუფები, არა ჟურნალისტები, მაინც და მაინც, პირობდით ეხლა ეკონომისტები, სპეციალიზებული ჯგუფები ხართ? კი, როგორ არა, ჩვენ სკოლაში გარდა ზოგადი ინგლისურისა და გარდა ბავშვების, ასე ვთქვათ, ბავშვების სწავლებისა, ჩვენ აგრე თვე გვაქვს ბიზნეს ინგლისურის ჯგუფები, მოთხოვნის სამეთ, რა თქმა უნდა, ფინანსური ინგლისური, ყველანაირი ტიპ, ყველა ტიპის სას, იურიდიული ინგლისური და ასე რომ დიდი გამოცდილება გვაქვს ამ თვალსაზრისით, ასე რომ და თუ საჭიროა ხოლმე ვადგენთ კიდევაც მათზე მორგებულ კურსებს. ისეთი ნინო ახსენე რამდენიმე ხელს თუ შოუთ ამ პროგრამასთან დაკავშირებით ბლოგები. ხო, თქვენ ახსენეთ კიდე. მე ახსენე კი. თუნდაც თქვენ მიმიპასუხეთ, რას ნიშნავს ბლოგები? თქვენ ფიქრობთ, რომ გარკვეული ეტაპების გავლის შემდეგ თქვენი მსმენელები რეგიონებში, პირობით აჭარელები, აჭარიდან მსმენელები ან რაღაც მარნეული მსმენელები უკვე შეძლებენ დამოუკიდებლად ბლოგებზე მუშაობას, ბლოგების დაწერას, შექმნას? სასურველია რომ ასე იყოს, რა ვიცი, ჩვენ იმედი ვაქვს, რომ თქვენ როგორ აღდგებით ახალ განწყობილებას? ნუ ხო, ყველა ვერ შეძლებს, მაგრამ ისეც ყველა ხა ისეთ საქართველოს ენაზეც ვერ წერს ბლოგებს, მაგრამ ვისაც აქვს ამისი უნარი, რატომაც არა შეიძლება რომ ჩვენი ბლოგებს? თამდენად კონკურენტული
მაგარიანი ხდება ამის შემდეგ ნინოც რა ზოგადად შეიმფასეთ ერთი მსმენელი მედია ბაზარზე ამ შემთხვევაში მედია ბაზარზე რამდენად ეხმარება ეს პროგრამა ან ამგვარი პროგრამები ესე ვთქვათ ინგლისური ცოდნა თქო მაინც და მე ციხე თქვენზე ნუ ვისაუბრებთ ნებრივია კარგ საქმეს აკეთებთ მაგრამ მაინც ინგლისური ცოდნა რამდენად ეხმარება მსმენელს ბაზარზე შესულ ჟურნალისტს რომ ის კონკურენტუნარიანი იყოს სხვასთან. რეალობა არის რომ ეხმარება. არის სიტუაციები, როდესაც ორი ჟურნალისტიდან დაუშვათ პრიორიტეტი ენიჭება მას, ვისაც აქვს უკეთესი ინგლისური ენის ცოდნა. ხო, იმიტომ რომ სხვა თუ არაფერი მას ინგლისურად შეუძლია ლაპარაკი იმ შესაძლო რესპონდენტთან, რომელიც ინგლისურს ფლობს და მხოლოდ ინგლისურს. ასე რომ გარკვეულ ეტაპზე ეს მის კონკურენტუნარიანობას ამაღლებს, ნამდვილად ასეა. და ბლოგებზე მითხარით თქვენს ორი ოდესი თქვა და პრინციპში ჩვენ ვასრულებთ ჩვენ გადაცემას. მითხარით როგორ ფიქრობთ შეძლებთ თუ აი მაგალითად ბლოგები. მარტო ბლოგი კი არა ტექსტური მასალა, არამედ ბლოგები. მათ შეიძლება თუ არა იმიტაცია ან იმპროვიზაცია, იმიტაცია მოახდინონ პირდაპირი ჩართვისა ინგლისურ ენაზე. მესმის რომ ხა ის არ არის CNN-ის თუ BBC-ის დონე. არ იქნება, მაგრამ CNN-ის და BBC-ის დონე თბილისელ ჟურნალისტებს არ გვაქვს ჩემი ჩართვით და ეს სხვადასხვა ამისი პრეცედენტი ჩვენ მქონდა გორში, ცოტა ხნის წინ ჩაწერეს და შემდეგ მოგვასმენიეს. არა შეცნობა დაუშვი, Skype-ით ჩვენ live-ში ვნახეთ, როგორ გააკეთეს ინტერვიუს იმიტაცია სტუდენტებმა პირდაპირ გაკვეთილზე. ეს არ იყო არც დადგმული, არაფერი, ეს იყო live-ი რეალურ დროში და სივრცეში გაკეთებული ინტერვიუ. ძალიან საინტერესო. გავკადნირდები და გთხოვთ ესე ვილაპარაკოთ, რომ შემდეგი მონიტორინგისას მეც წავოყვებით. შეიძლება და ვნახავ ჩემს კოლეგებს, რომელსაც ვიცნობ ბევრ მათგანს და ნახავ და ერთად ვიმუშავებთ მათთან ერთად. კი ბატონო, აუცილებლად. ეს იქნება ძალიან საინტერესო ჩემთვის და მეტი გამოცდილების შეძენისთვისაც. პრინციპში ჩვენ ამოვწურეთ თემა, რომელიც ფრიად საინტერესო იყო ჩემთვის, იმიტომ რომ ერთის ხრიბ, იმიტომ რომ ეს იყო უჩვეულო თემა, ჩვენ არ შევეხეთ საქართველოს ევროატლანტიკურ ინტეგრაციის პროცესს, როგორცაც ვეხებით ხოლმე როგორც წესი და შევეხებით აუცილებლად მომავალშიც, მაგალითად მომავალ ორშაბათს და ვისაუბრებთ თქვათ იმაზე, რომ NDI-მ ამერიკის შეერთებული შტატების დემოკრატიულმა ინსტიტუტმა ჩაატარა კვლევა, დღეს გამოქვეყნდა ეს კვლევის შედეგები და 70%-ია კლავაც მოქალაქეებისა მომხრერობ საქართველოს გახდეს ნატოს წევრი და ოდნავ მაღალი მაჩვენებელი აქვს საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის მომხრეთა რაოდენობა ოდნავ მეტია. ამაზე ვისაუბრებთ, ვისაუბრებთ კიდე უამრავ დაგროვილ პრობლემაზე, მაგრამ არ შევხებივართ განათლების პრობლემას ჩვენ ამ ხრის განმავლობაში და ნინო და კეთი, ნინო ხოსროშვილი და კეთი მამულაშვილი, რომლებიც არიან სათავეებთან პროგრამისა რეგიონებში ჟურნალისტებისათვის ინგლისური ენის სწავლება, იყვნენ ჩემი დღევანდელი სტუმრები, რომლებმაც ძალიან კარგ საქმეს ჩაუყარეს საფუძველი რამდენიმე თვის წინ, უფრო სწორად გააგრძელეს სხვა საქმე, სხვათა მიერ დაწყებული საქმე და ძალიან წარმატებულად ისინი მუშაობენ რეგიონებში. ეს იყო გადაცემა ერთად ევროპისაგან, მე მისი წამყვანი ირაკლი დაბლიაშვილი ვარ. მომავალ ორშაბათს დაგიბრუნდებით ეთერში და ვისაუბრებთ საქართველოს ევროატლანტიკურ გზაზე მრავალი სხვა ასპექტითაც. ნახვამდის, მადლობა. ნახვამდის. საზოგადოებრივი რადიო და არასამთავრობო ორგანიზაცია Voice from Georgia წარმოგიდგენთ გადაცემას ერთად ევროპისაგენ. ერთად ევროპისაგენ.